30 ოქტომბერს მუნიციპალური არჩევნების მეორე ტური 5 თვითმმართველ ქალაქსა და 15 მუნიციპალიტეტში გაიმართება. ფოთის ნომერ 60-მეათე საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის სალომე როდონაიას თქმით, ყველა საუბნო კომისიამ ფუნქციონირება 17 ოქტომბერს დაიწყო და მათ უკვე სამაგიდო სიები და ყველა საჯირო დოკუმენტაცია გადაეცათ. ამ დროისთვის კომისიის წევრთა ტრენინგები პროცედურული ხასიათის საკითხებზე მიმდინარეობს და ის 4 ეტაპად ჩატარდება. ფოთში სულ 33 საარჩევნო უბანია, მათ შორის ერთი COVID უბანი. როგორც მოგეხსენებათ, ფოთში იმართება მერიის მეორე ტური. 17 ოქტომბრიდან ყველა საუბნო კომისიამ დაიწყო ფუნქციონირება. ჩვენ მათ გადავეცით, როგორც ერთიანი სია კედლის, ასევე ყველა ის საჯირო დოკუმენტაცია, რომელიც პირველადად არის მნიშვნელოვანი საუბნო კომისიისთვის. ასევე მინდა გითხრათ, რომ დაიწყო მეორე ტურისათვის უბნის კომისიის წევრების ტრენინგის 4 ეტაპი. პირველი 3 ეტაპი ეთმობა თავმჯდომარე მოადგილე მდივანს, მეოთხე ეტაპზე უკვე დანარჩენი 14 კომისიის წევრი იქნება ჩვენთან ამ ტრენინგებზე. ტრენინგები ტარდება ორ ლოკაციაზე. ერთი არის ათონელის ქუჩაზე, მეორე არის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში. ასევე გამართება და ჩატარდება უბრალოდ კიდევ ტრენინგი COVID უბნებისთვის, ეს არის სპეცუბნები და მინდა გითხრათ, რომ ამ ეტაპზე, ამ 4 ეტაპზე ხელმძღვანელი პირები ეცნობიან ისეთ საკითხებს, როგორიც არის შემაჯამებელი ოქმების შევსების ტექნიკა და შედგენა, ასევე COVID რეგულაციები, ასევე ყველა ის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, საქმიანობა, რომელსაც ისინი კენჭისთვის დღეს აწარმოებენ. და ყველაზე მთავარი, რაც მინდა გითხრათ, ის არის, რომ ყველა ტრენინგის დაწყების წინ თითოეული კომისიის წევრი გადის COVID ტესტ და ამის შემდეგ უკვე იწყება ჩვენთან ტრენინგის დღე. შეგახსენეთ, რომ ფოთში მეორე ტურში ქალაქის მერობისთვის ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა და გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი გიგი უგულავა და ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს კანდიდატი ბექა ვაჯარაძე იბრძოლებენ.